რატომ უნდა წახვიდე უმრაზე? უმრაზე აღთქმის განახლებისათვის მიდიხარ, რადგან როდესაც ალლაჰმა ჩვენი სულები გააჩინა, მას კითხა: ელესთუ ბი რობბიქუმ, განა მე არა ვარ თქვენი ღმერთი? სულებმა კი უპასუხეს: ბელა, დიახ, შენ ხარ ჩვენი გამჩენი. ეს აღიარება და აღთქმა სამ ნაწილად დაიწერა. პირველი მორწმუნის გულში, მეორე ჰაჯერულ ესვედის შიგნით, მესამე კი ლევჰი მაჰფუზში. როცა ადამიანი სამყაროში მოვიდა და მოვალე გახდა ღვთისმსახურებით, ბევრმა თავისი გამჩენისადმი მიცემული ის სიტყვა დაივიწყა და წუთი სოფელში ჩაიძირა. ამიტომაც უმრაზე ჰაჯერულ ესვედზე მისალმებით გულში არსებული რწმენის ნაწილი იქ არსებულ რწმენას ადარებს და ადამიანს ალლაჰისადმი მიცემული სიტყვის განახლების საშუალება ეძლევა. აი ამისათვის მიდიხარ უმრაზე. ერთად წავიდეთ უმრაზე, რათა დავიმსახუროთ ალლაჰის კმაყოფილება.